Քաղաքի մերმა Դավիճիկიამ და ქვემო ქართლის გუბერნატორმა პატა ხიზანაშვილმა დღეს ღვაწმოსილი დედები მოინახულეს. დედის დღესთან დაკავშირებით მათ სიმბოლური საჩუქრებით გადაეცათ. ქალაქისა და მხარის ხელმძღვანელი პირები რუსთავში მოღვაწე რვა ქალბატონ სახლებში ესტუმრნენ და 3 მარტი მიულოცეს. მე მინდა ყველა რუსთავის და არამარტო რუსთავის მთელ საქართველოს მიულოცოთ დღევანდელი დღე დედის დღე. ერთი მნიშვნელოვანი დღე არის. ან ჩვენ დღეს სიმბოლურად გადავწყვეტეთ დაახლოებით 8 კალბატონს გადავცეთ საჩუქარეს. არის ეს კალბატონები, რომლებიც თავის სფეროში წარმატებულები არიან და გარკვეული ღვაწლი აქვთ ქალაქთან მიმართებაში. ჩვენ დედებს, ჩვენ ქართულ ქალებს და არამარტო ქართულებს, ჩვენი ქვემო ქართლის ქალებს უყოლას უღოცავთ დღევანდელ დღეს. ეს ბედნიერი დღე არის, ეს არის დღე, როცა ადამიანები ბრუნდებით ჩვენ საკუთარ ყველაზე უფრო საყვარელ, ყველაზე სათნო ადამიანებთან. ბედნიერი ვარ, მაგრამ ეს მხოლოდ რა თქმა უნდა ჩემი დღე არ არის. ყველა მანდილოსას ისევ გავიორე, ვუცავ დღევანდელ დღეს, უსურებ ერთხელ მაინც განიცადონ დედობის სიხარული.